Tema sportișa de așa gazur dobi să acumită ministrul Levan Ipien tânărtat ganuag zobut bătănul Levan Mogeselmabit. Drept cu un galat burtaleptan șehod razet cu itram superligist da pine se bise așa ligek mam xod momalit liden amukmedeba. Arada campionatit esit sul male unda dait gaz. Radom sheik nase ti pors majorul vitareba. În cotuare sam ministru informire boli să acumătum zime vitare bise să xeb cartul galat burci. Mogeselmabit. Radcam unda ჩვენ ინფორმაცია ქონდა შესაბამისად გეგმა დასახული იყო ჩვენი მოსვლის თანამე 2015 წლამდე ჩვენ თქვით რომ ის უწყებრივი დაფინანსებები რომელიც არსებობს დღეს სპორტში არის მავნე და ვიტყოდი მახინჯი ფორმა ესეთი ფორმა არ არსებობს არცაც სოფლიოში გარდა ყოფილი საბჭოთა ქვეყნებისა იქაც იქითკენ მიდიან ქვეყნები რომ ეს დაფინანსებები იყოს მუნიციპალური ან კერძო ესეთი ფორმებია მართვის რა თქმა უნდა ეს პრობლემა იყო დიდი ხნის წინ და ყოველწლიურად ეს პრობლემა იდგა ჩვენამდეც და ამ პერიოდშიც ჩვენ გადავწყვიტეთ 2015 წლიდან ეს პროექტი რომელიც მუშაობს რაგთან მიმართებაში გადმოსულიყო იმ პრიორიტეტულ სათამაშო სპორტის სახეობებში რომელსაც ჩვენ ეტაპობრივად გავდივართ და ჩვენ უნდა შევქნათ ის სტაბილური წინაპირობა ყველა კლუბისთვის სადაც განვითარდება კლუბები და არა კონკრეტული ერთი პიროვნება და ერთი კალათბურთელი ჩვენ როგორც მე პირადად სპორტის მინისტრმა პასუხი უნდა ვაგო როგორც თითოეულ მოთამაშეზე თითოეულ მცდელზე ასევე ბავშთა კალათბურთის თუ სპორტის განვითარებაზე ამიტომ ეს სტაბილური ფორმულა რომელიც ჩვენ ვთავაზობთ სპორტსმენებს ესეთი ფორმულა ახალი არ არის ალტერნატივა და არც კალათბურთის ფედერაციას მანამდე და არც ახლა არ შემოუთავაზებიათ ეს არის ის ერთადერთი გზა რომელიც განვითარებაზეა ორიენტირებული ბატონო ლევან თქვენ თქვით რომ ანუ ინფორმაცია ქონდათ მაგრამ მაინც ანუ რატომ ვერ მოესწრო აქამდე ამ პრობლემის მოგვარება რა იყო ამის პრობლემა შესაძლებელი იყო ამ პრობლემის მოგვარება რეალურად ოქტომბრისთვის Problema არის პირველ რიგში ის რომ მართვა არის ძალიან დაბალი დონე ჩვენი კლუბები ზოგადად კლუბები მე არა მარტო კალათბურთზე ვიძახი კლუბების მართვის დონე არის ძალიან კლუბი სახელმწიფო კლუბების და არა მარტო სახელმწიფო კლუბების ამიტომ არის ის პრობლემები რომელიც იქნება არასწორეთ ბიუჯეტების განაწილება და ამ ბიუჯეტების მართვა ხდება არასწორად ისიც რომ წლიური ბიუჯეტი ქვეყნის არის 1 იანვრიდან ხოლო სპორტული სახეობების იწყება 1 სექტემბრიდან ეს არის პრობლემა უკაცრავად უკაცრავად ალო უკაცრავად ეს კიდევ ერთხელ ჩვენ რა თქმა უნდა ამ 5 წუთში თუ 3 წუთში ვერ ჩავეტევით რომ აუხსნა საზოგადოება მაგრამ ეს ჩვენ რაც დაგხვდა ეს მავნე ეს იყო ორიენტირებული მინისტრების შეჯიბრებებზე და არა იმ სისტემურ მიდგომაზე რომელიც უნდა იყოს რომელზეც უნდა იყოს ორიენტირებული სპორტზე ჩვენ სისტემურ მიდგომას ვცვლით ჩვენ ვცვლით იმას რაც იქნება მომავალზე ორიენტირებული ეს აუცილებლად განხორციელდება და ვერანაირი კონკრეტული ერთი პიროვნება ამას ვერ შეუშლის კიდევ ერთხელ ვიძახი ამას აყვება სპორტული საზოგადოება აუცილებლად აყვება და ჩვენ მივიღებთ იმ შედეგებს და უკეთო და არაზოს არ დაინგრევა გძნობთ თუ არა თქვენ პირად პასუხისმგებლობას როდესაც აი ესეთი ფაქტის წინაშე დავდექით მე ახალ ვარ სპორტისა და ახალგაზრდობაზე პასუხისმგებელი მე რა თქმა უნდა გძნობი პასუხისმგებლობა და იმიტომ ყველა კითხვაზე მოტივირებული ვარ გავცე მართებული პასუხი და არც ერთ კითხვას არ გაურბივარ ამიტომ მე მზათა ვარ ყველა რაც არ უნდა რთული კითხვები იყოს საზოგადოებაში გავცე ყველა ის ამომწურავი პასუხი კარგი მაშინ შემდეგ კითხვას დაგისვამ ცნობილია რომ გაიზარდა რაგბის დაფინანსება უკვე დიდი ხანია მიდის საუბარი რომ სახელმწიფო გაზრდის ფეხბურთის დაფინანსებასაც რა კრიტერიუმით არჩევს სამინისტრო სპორტის სახეობებს ეს კითხვა ის მის იქიდან გამომდინარე რომ გაცილებით უფრო წარმატებულია სიტყვაზე კალათბურთი ვიდრე ფეხბურთი ჩვენ მოდი ფეხბურთი გავყოთ კალათბურთისგან ფეხბურთი სფერო რა თქმა უნდა შედის სპორტში მაგრამ იქ უფრო სხვა სირთულეები და იქ უფრო მასშტაბური მიდგომა ხდება ამიტომ მე ვერ შევადრივ თქვა იგივე რაგბს იგივე კალათბურთს ფეხბურთს ამიტომ რაც შეეხება კალათბურთს სხვა სპორტის სახეობებს იგივე ხელბურთს
ჩვენ გვექნება ერთდაირი მიდგომა, შესაბამისად იმ მიდგომამ რომელიც გაამართლა, რომელმაც გაამართლა რაკთან მიმართებაში, აბსოლუტურად იდენტურად იქნება. Რა თქმა უნდა, ციფრები შეიძლება იყოს სხვადასხვა, მაგრამ მიდგომა იქნება ერთი. Ნახან, ჩვენ 98% დაფინანსებებისა მთლიანი სპორტის არის სახელმწიფოს მხრებზე. Ჩვენ მზად ვართ არა ზედამხედველობა გაუწიოთ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, არამედ ვიყოთ პარტნიორები ყველა იმ ფედერაციისა. Ამიტომ ეს უნდა გადაწყდეს იმ ჩარჩოებში, რომელსაც მოითხოვს თანამედროვე სპორტი, რომელსაც თანამედროვე სპორტის განვითარება ითხოვს. Ამიტომ ჩვენ აქეთკენ ვართ მიმართული და აქეთკენ ვართ მოტივირებული. Კარგი, გასაგებია და დასასრულს ძალიან მოკლედ რომ უპასუხოთ. Ესეთი რაღაცები ადრეც ხდებოდა, უბრალოდ ეს მომენტი, ეს არის პირამიდა იყო, რომელიც ადრე თუ გვიან გასკდებოდა. Ამიტომ ეს ნორმალური პროცესია, სპორტია, ეს თანამედროვე სპორტი მოითხოვს, რა თქმა უნდა, ეს პროცესი. Კარგი, და მოკლედ რომ მიპასუხოთ, სამწუხაროდ დროში ვარ შეზღუდული, შემდეგი კითხვა კერძო და სახელმწიფო კლუბებს ეხებათ. Რამდენად გამართლებულია, როცა მთავრობა გადამხდელების ფულს კერძო კლუბების დაფინანსებას ახმარს და თქვენი აზრით რატომ არ ინტერესდება კერძო სექტორი, ანუ ბიზნესი იგივე კალათბურთით? Იცით, ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში ბიზნესი იმ შემთხვევაში დაინტერესდება სპორტით და არა მარტო კალათბურთით, კალათბურთით თუ იქნება შესაბამისი ბაზარი, სპორტული ბაზარი შექმნილი. Სწორედ ჩვენ აი ამ სტაბილური ბაზრის შესაქმნელად მივიწევთ და ეს პროექტები, რომელიც მე ჩამოგითვალეთ რამოდენიმე წუთის წინ, მომართულია იქითკენ, რომ სტაბილური ბაზარი შევქმნათ, სადაც კერძო ინვესტიცია ადვილად მოვა, ადვილად ჩადებ ფულს და ამას ეხმაურება ის პროექტებიც, რომელიც ორიენტირებულია ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ეს მთლიანობაში ქმნის სპორტის განვითარების საფუძველს. კარგი, გასაგებია. Ძალიან დიდი მადლობა. ქრონიკის კითხვებს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლევან ყიფიანი პასუხობდა. Მე წარმატებებს გისურვებთ.